ზდაროვა ბიჭებო, მე გახლავართ ქსლავ უცოს კომის მთავარი ადმინისტრატორი და ამ ვიდეოში გასწავლით, ანუ KS Logo Maker-ის შესახებ აგიხსნით ყველაფერს. ანუ აუცილებლად უნდა გქონდეს KS Logo Maker-ი, აი ეს პროგრამა. შემდეგ, ანუ გვინდა სურათი რა, რომ ანუ რა სურათიც გვინდა რომ კაუნტერში დავხატოთ. შევდივართ KS Logo Maker-ში, Open Image და აი მე მაქვს ეხა desktop-ზე. ჯარ breaks. ვაჭერთ შემდეგ Adjust Image, შემდეგ ამას. ჩეკ და მაგალითად ვნახავთ desktop-ზე ამ სახელწოდებით რა. აი. და აი გაკეთებულია, უფრო მეტი არაფერი არ იყო. ამას შემდეგ დაყენებასაც გასწავლით. შევდივართ აქ. Strike-ში. და აი თემ decal რომელიც არის აქ. აი ამას ამოვშლით, ჩავაგდებთ აი ახალს. შევალთ კაუნტერში, ტვიაცოს დავაჭერთ და დახატავს. მადლობთ დღეისთვის სულ ეს იყო.